ელის ფეირინგის წიგნის პრეზენტაცია გაიმართა ნიუ-იორკში. ეს არის ნამუშევარი ქართული ღვინის კულტურის შესახებ. პრეზენტაცია ღვინის გამოფენის ფარგლებში გაიმართა. ნიუ-იორკში ღვინის ეროვნული სააგენტოს ფარდაჭერით წარმოდგენილი იყო ქვევრის ღვინის მწარმოებელი 6 კომპანია. ქართული მხარე მიიჩნევს, რომ ამერიკაში ქართული ღვინის ექსპორტის ზრდას კარგი პერსპექტივა აქვს. 2016 წლის 10 თვის მონაცემებით საქართველოდან ამერიკაში 235,000-მდე ბოთლი ღვინო გავიდა. ეს კი 12%-ით აღემატება გასული წლის მაჩვენებელს. Really fun to be able to ველოდი რომ ბევრი კითხვა ექნებოდათ მონაწილეებს და აკაუშტუმრებს და ასეც აღმოჩნდა. ქართული ღვინო დიდი სულიერებაა. მე ვფიქრობ, ეს სასმელი ქართველების სიამაყეა. ძალიან გამიხარდა რომ საშუალება მომეცა მესაუბრა ქართულ ღვინოზე. ამერიკის შეერთებული შტატები ქართული ღვინის ექსპორტის ერთ-ერთი პრიორიტეტული ბაზარია, სადაც ღვინის ეროვნული სააგენტოს ხელშეწყობით ტარდება მრავალი მარკეტინგული აქტივობა. ამჟამად გამოფენაზე არის წარმოდგენილი 6 ქვევრის ღვინის წარმოებელი კომპანია.